ექიმიკი მოდის მე სამახსოვრო. ოფიციალურში რაღაც. არა ოფიციალურ მოდის ათაური ყოფილიები. და ის ცინდა. თქვენ გაქვთ ტემპერატურა? რომ გააყავდეს სარჩევნები და კარგები აგრძელებენ ხალხის მოტყუებას. ამდენი ფაქტებია, ამდენი დადასტურებული მასალებია და მაინც თავისას აკეთებენ და მაინც აღარ. დღეში მილიონი კაცი მოდის ახალ-ახალი საჩივრებით, ახალ-ახალი ზეწოლები იყო, რატო წახვიდით, რატო ბიჭი ვიხართ, რატო მაშინები. კიდე არის დაშინების პრობლემა. რა კონკრეტული ფაქტები იცით? აი კონკრეტული დახირავ ხო თქვა? აი მომიყევით რა შეიძლება იმ ფაქტზე. გუშინ იყავენ მოცულები ის აზერბაიჯანელები, რომლებიც ეს კონფერენცია ჩაატარეს. ვენ ტელევიზიაში. რომელო შეიძლება როგორ აძალებს მათ ხუთ ნომერს მიცეს მამალა მე ხლა უკვე მოდიოდა ღიაც ლაპარაკობდა და გუშინ სუკოლანი დაიბრეს პროგრამა შეიძლება რა ჩვენი მოთხოვნები იმიტომ რომ ძალიან მასიურად გაყავდა ეს ყველაფერი მე ერთჩემ თვალით ვნახე და რა ვიცი არანაირი რეაგირება ჯერჯერობით არ არის უკან народа вот это и после его дека со мной я куда хожу они с вами Из остановили это Гарджабани, они пошел сзади меня остановили. Потом я здесь сзади, дети хотели забрать, они сюда пошел. Сзади меня стояло. Ничего не говорю, просто я куда хожу, ходит со мной. Не? А кто это, вы не знаете? Где они работают? Они работают, я знаю, это вот что работает. Где, в каком станции? Отдельно есть там дам работает. Я не знаю, вот его машина есть, этот Фольксваген. Судира, он не знает, После вашего выступления, да? Да, после, да, после, да. А, и что вы там, какие вы это самое, что вы там рассказывали? Я что было, то говорил, ну, они как это, неправильно было в убор, они нас пугали, что вот это, если мой брат поймал, они посадили, один месяц мой брат был в тюрьме, Кылдане, потом они отпустили, 50 тысяч забрали, отпустили мой брата, 50 тысяч лар, я заплатил. Это когда? Лето. Потом они сказали, что если когда выбор будет, если вы нас не поможешь, мы брата будем поймать, посадить, и эти деньги тоже потеряются. 12 год срок дадим. И мы не ужасно было, их сторона была. Это самое. Вы участвовали в карусели по выборам? Выборы, да. Вы крутили сами карусели, да? Да, я сам свою машину люди таскали из дома. Вы из-за этого деньги брали? Не, я ничего не брала. Просто вы пугали, что брата поймали? Да, даже ничего, они сказали, бензин наливаем, этот чек отдали. А даже бензин наливали? Не, они сказали, бензин наливаем, это я тоже не взяла. Зимний период дается. Сколько периода ехал? Урим шимшилос первый ветри дан. Урим смирешего ухи. А я царил, зимний дгомарево бада, сартут миля гитхатром. იგი აბსოლუტურად შეუვალია სასამართლო იქნება თუ სხვა ახლა ასე ადამიანებს შიმშილობა იმდენ რომ ამოგარჩიზებს გამოიმანოს ამოგარჩიზებს მათთვის არის მეორე პლანი თავარი არის რომ სამართლიანობა აღდგეს ეს ერთი და მეორე დაცულები იყოს იმიტომ რომ რაიონში იგივე ხდება რაც ხდებოდა გუშინ წინ არჩევნებო შევიწროება და ზეწოლება ამიტომ არის რომ ამითი მე უნდა გააგებინო დანარჩენ საქართველოს რომ ესეთი უბედურება ხდება მათ რაიონში და ყურატების მიქცევა აქტიური საჭირო როგორც პრესის მხრიდან ესე ხელისუფლების მხრიდან იქნება და ოპოზიციის მხრიდან. აი ეს არის დემონსტრირება ხდება ამის. ეს პროტესტის უკიდურეს ფორმაა, თან გამგეობის ინა, თქვენ და ადგილობრივი, ეს თუნდაც თანაგზობის დონეზე. არც თანაგზობის დონეზე არ ქონია და არც სხვაშორის შევიწროების დონეზე. ვერც უბედავენ გაკარებას ვერავინ და ახლა ეს ვაჟკაცი ხალხია სხვაშორის. სხვაშორის თან ჭრელია ეთნიკური შემადგენლობები, მაგასთან ერთი აზერბაიჯანელი, ორი ქართველი და ერთი ოსი. და მეორეც ერთი არიან სხვა რაიონის სხვა კუთხის წარმომადგენლები. ხო და რა ვიცი ახლა მე ეს უპრეცედენტო იშვიათი იყო ეს ასეთი ტიპის შიმშილობა და მე მგონია რომ ამას წირდება ძალიან სერიოზული პატერისემა და მიხედვა. გამე პოზიტივი შეიძლება მოხდეს ამას. საქმე ის არის რომ ჩვენ ახლა ვაგზელებთ ბრძოლას, ჩვენ მივახციეთ, ჩვენ ახლა ვღულახთილად გეუბნებით, ვერ ვიგებთ. და სამართლებს
უკვე ჩემი პერსპექტივა როგორც მაჟორიტარი დეპუტატების არის, დეპუტატების არის ამ ეტაპზე ეფემერული, მაგრამ სამაგიეროდ ყველაფერს გავაკეთებ იმის თუ ჩემი კონკურენტი რომელმაც გამოიმარჯვა ასეთი გაღალბები, ასეთი ზეწოლით. აი ეს ხალხი აიძულა რომ ყოფილიყო შიმშილობაზე დასულიყვნენ, ის ვერ მოხდება პარლამენტში. ანუ მოხდება ძალიან მოკლე დროით. ასე რომ პრინციპში ბრძოლა არ დამთავრებულა, მაგრამ მე ალბათ ამ დღეებში ამ სწორედ ხვალ ალბათ ხო ამ ჩემ მეგობრებს რომ შეწყვიტონ შიმშილობა, იმიტომ რომ წარმოუდგენელი ამის გაგრძელება და რისი გულისთვის, იმის გულისთვის რომ ესე ესე თქვა ვაინც სიტუაცია ამ დღეებში ვერ შეიცვლება, ეგ არის უბედურება. მაგრამ ეხა ჩვენ მივიღეთ პარი გარანტია ბატონების ძინასაგან, ყველა დეპუტატმა რომელსაც გაუყალბეს არჩევნები, ყველა მაჟორიტარების კანდიდატს გაუყალბეს არჩევნები, რომ დანაშაულები იქნებიან უეჭველად დაჟილები, ოღონდ ეს არის დროის საკითხი.